Ahla, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ ისევ ქუთაისს და ჩვენი კორესპონდენტი გიორგი მანჯავიძე. გიორგი, გამარჯობა. როგორი განწყობა აქვთ კოალიციის ლიდერებს? გამარჯობა სოფო, ჩვენთან ახლა იმყოფება სტუმრად კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ზვია ძიძიგური და ამას მიმართავ რამოდენიმე კითხვით. ბატონო ზვია, როგორ მიმდინარეობს აქციის მოსამზადებელი პერიოდი თავად მოსახლეობასთან, რაიმე ეცესებს გვაქვს? მთელი იმერეთის მასშტაბით ყველა რაიონში, 12-ვე რაიონში ქართული კოალიციის პოლიტიკური ლიდერები იყვნენ ჩასულები ბოლო ერთი კვირის განმავლობაში, ასევე ხელოვნების მუშაკები, ასევე მეცნიერების საქართველოსთვის საყვარელი ადამიანები და სოფელ ეუბნებოდნენ ყველასო ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრა არის დღევანდელ დღეს დანიშნული. ამიტომ ესეთი უპრეცედენტო მომზადებაც არ ჩატარებულა არასოდეს იმერეთში და გარწმუნებთ, რომ ეროვნული მოძრაობის დროს არ ყოფილა იმ რაოდენობის ხალხი ქუთაისში შეკრებილი, როგორიც შეიკრიბება დღეს ბიძინა ივანიშვილის მოსასმენად და მის ნახავად. ძალზე მნიშვნელოვანია ის, რომ მიხეილ სააკაშვილმა, რომელმაც უკვე ჩათვალა, რომ თბილისში მას აღარაფერი აღარ ესაქმება, დღეს დაინახავს ეს კაცი, რომ დღეს იმერეთშიც, ქუთაისშიც მთლიანად არის მხარდაჭერა ბიძინა ივანიშვილის მხარეს და რეგიონებშიც ძალიან მაღალი ნდობა და სიყვარული გააჩნია როგორც ბიძინა ივანიშვილს, ასევე პოლიტიკურ კოალიციას. და დღეს ვნახავთ ჩვენ ყველანი ამის დადასტურებას, რომ ეს ასეა. თუ არის წინასწარ ცნობილი რა რაოდენობის ხალხს ეუბნება? ძალიან ბევრი. ამ მოედანზე არ დაეტევა. მაშინ ვამბობდი თავისუფლების მოედანზე არ დავეტევით მეთქი და იცინოდნენ ამაზე განსაკუთრებით სახელისუფლებო რაღაც ტელევიზიების წარმომადგენლები. დღეს გეუბნებით, რომ ამ მოედანზე ხალხი არ დაეტევა. სოფო, თავად მანიფესტაცია, აქცია დაიწყება დაახლოებით 6 საათისთვის. თან ჩვენ დეტალებს უკვე 6 საათიან ჩართვებში გაგაგებინებთ. დიდი მადლობა, ეს იყო გიორგი მანჯავიძე ქუთაისის.